ია მამაძაღლი უკვე ხელიდან წასულა. ჩვენ პირველ გაქცევას და პირველ წაქცევას კაცს ფეთზე დამხენებელს мама ჩვენს გაუმარჯოს ვითომ გაბრაზებულ პირველი ბრალდების სამყერებელს პატრონიშენი ქუჩა არ განახო გარეთ გასულიო მე თორა შეგწოდი ამის პასი ეს რეშმატია რასი ჩინო მეგიჩე პრომ სამჯერ ისროლ ტაერში და ორჯერ დაიჭირო რამდენი ბავშვობაში ქალახული მახსოვს დღესაც გველის ნაკბენი ვითახსოვს ბიჭო და უნახავად გაბერბიჭებული შხამსა და სამსალას აქსოვს გუშინდელ ჯავს დღეს იხრის ეს ბოღმა ცუდად გატარებული ბავშვობის გამო ბიჭობა გამოუვლელად გაძველ ბიჭებული ძველი ანგარიშების სწორებას ლამობს კარგი მეხსიერება იმას ჰქონია ვისაც დავიწყება შეუძლია იმ ძმობას გაუმარჯოს ბიჭებო დედის მუცლიდან რომ არ დაგვა იმ ცხენას გაუმარჯოს ბიჭებო იქიდან აქამდე რომ არ გაგვა სიზი აღრანებს სადა ველა ხოსტებს ჩვენი სახლის სახურავის მტრედებს იმას დაქალებასაც საქალე მასალებსაც უბნის გოგოებს თეთრ გედებს თამრიკოებს კეთინოებს თეკლებს ლიანებს დიანებს მაიებს უბანში გაფრენილ პეპლებს სიპარულის პირველ ეკლებს ქუჩაში მოარულ ზეკლებს ჩვენს ლამაზ ჭია მაიებს გულის ფიცარზე ამოსაწვავებს პირველი ტრფობის პირველ ნამწვავებს კლავებზე დადაღულ სწორნა კონკეებს პირველ გოგოებს სანა კონკეებს ენკი ბენკი ციკლისა და ენკი ბენკი ბას ნიფსნაფს ნურესა და ნურეპაზა ლორეს იტილო ბიტილოსა და შოშა და ღვიძილოს რას არ ვიგონებდი თამაშს მაზალოებს ვისი სული ქსორსო აქეთ აცკინკილას იქეთ კლასობანას ანათითობანას ბანათითობანას თალკოობასა და კუკუმალობანას გრძელ ვირს დვაუ დარასა და ლახს დაკერობანას უწაობას ახლობანას ომობანას უბოროცასა და ნახს რის პრომეთე ზე რის ევკალიონი რის ამირანი ზე რისი ყალიონი მათე პრომეთე ზე და ქიტესა მათე ზე მენახშირეების თეთრი ალიონი სინგალილა სინგალილა ასე იწყებოდა თბილისში ლურჯ თვალებადია ილაუთენია ყოველგამთენია ქორფახილით მოჩიქჩიქებდა სახედარი ღამეც უთევია პატრონიც უთხევია ფერიფერ რაჩოჩორ ის მხედარი გურულობიო გურულობიო ზემლაზე ზემლა ზემლა დაგაყარე თაზე მანწუნ მალაკო მანწუნ აცჩამუარნი ბისო აბაკეს კადი პანტა პანტა რაცუკამ ნამუსი არა მემარტო პანტანა ხურმა ხურმა სიზბრის დახილია ხურმა და ზახურმა რაზბრიალებ პანტა ევერმა რაიცეს ხურმა დახილია ეს იყო ნამდვილი სპექტაკლი არც როკენროლის და არც ტვისტის ჩვენი მხიარული სახლის ვარიაციები პროლოგი ოლივერ ტვისტის მესამეც რომ შემოკრეზარი ჩვენ ასეთ სპექტაკლს დავესწარი იმ თბილის სულზე მიუსწარი ამ ზღაპარს ცხადაც შევესწარ ჩალუღლებს ხარი თეთრად პენდავს მეგობარ ღამბულს თუ ვერ გავუგებ რას გავუგებ მეტო უაი ვეღარ ხედავ მზეს როცა შენ ვერ ხედავ ეს რომ ჩემი გაგიჟების დღე და დღეს ჰარმონიის მანანეთო ვაი რა ვარო ხედავ ამზეს ჩვენ აქ დროებით წვეთ ჩვენს პაემას ვერაზე და გაჩვენებთ უნიკალურ ფირს რომელიც თითქოს გულმა უგზნო შემთხვევით გადაიღო გორში უკანასკნელ შეხვედრაზე გოგი საბაძესთან მისმა შვილმა
კომპოზიტორმა კახა საბაძემ. ყურადღება, ჩვენ ახლა ხედავთ უნიკალურ ვიდეო კადრებს. ამ პაემანიდან იმ უკანასკნელ პაემანამდე გაივლის ზუსტად 5 წელი და გოგი საბაძე ფეხზე მდგარი შეხვდება სიკვდილს, როგორც სოფოკლე, როგორც ჯარისკაცები ეცემიან ბრძოლის ველზე. იგი ფარდასთან ერთად დაეშვება მშობლიურ მიწაზე. ამ 5 წუთამდე კი რჩება ზუსტად 5 წუთი. უბა იტყვის უცნაურ სიტყვას და რაღაცნაირად წინასწარმეტყველურად წამოცდება სიტყვა სიკვდილი. ადამიანს სიცოცხლეში უნდა ვცეთ პატივი და არა მარტო სიკვდილის შემდეგ. გოგი იმღერებს თავის გედის სიმღერას და რაღაც უცნაურად გაისმის სიტყვები. ავდგეთ ფეხზე, უგალობოთ სწორედ ამ გულს ახლა რომ აფეთქდება. ადგება და წავა და უკვირდით გულზე დაიდებს ხელს და იტყვის თავის უკანასკნელ სიტყვას. და მის უკვდავ თბილისურ ჰანკთან ლექსად შესიტყვებული მორის ბოცხიშვილი იტყვის: ქუდები მოიხადეთ ბატონებო, უკანასკნელი ყარაჩოველი ემშვიდობება თბილისს. ეს რომ ჩემი აღსარების დღე დადგა, არ მომისმენ მეტრა. აი ვეღარ ხედავ მზეს, როცა შენ ვერ ხედავ. ეს რომ ჩემი აღსარების დღე დადგა, არ მომისმენ მეტრა. ოსი მილიცანერი კოსტა, 1000 ტოროლა რომ ხავდა სპისტოქში, ბიჭბუჭებს რომ ყავდა დოსტად, მე ჯერ არ მინახავ სასე ქუშკეთილად ასითად ბრიალი თვალის. ის იყო დარაჯი ჩვენი სიხმაწვილის, ჩვენი დღეისა და ხვალის. ახლაც კარგად მახსოვს პირველი გაცნობა ტრამვაის რომ შევახტი, სულ რომ დამავიწყდა ჩვენი ურიელი აპოსტასი იყო ვახტი. ყურით ჩამოვიღო უკანა ბაქლიდან და განცვიფრებული მკნაო კაბურა შეიხსნა, კამფეტი მესროლა მეორე თაღარა კნაო. შიშით თითისკნევით კი არა ვიჭებო იმ კოსტა მილიციონერს, დღეს ისე ვიხსენებთ ვით თვალს პატიოსანს და ჩვენი სისუსტის ფონეს, რადგან კოსტა იყო ჩვენი ზედა მხედველიც, ქვედა მხედველიც, ახლო მხედველიც, შორს მხედველიც და ღმერთმა გვიცოცხლოს სხვა რკინის მკვნეტელიც, ასე კეთილი და ასე შორს მჭვრეტელი. ინახავთ მამებლობა მლიქნელობის გარეშე, ჩვენსობას ასეთიც იყო. ჩემი თვალით მინახავს, ჩემი ყურით გამიგია, ჩემ მამზე მონამუსო ვიყო. ელბაქიძის დაღმართზე აბანო ბოლავდა, პაიაც ღიღინებდა ჰასანა, ვერელი მეთისზე
პროკურორს და სარესელივით ქვის ტახტზე რომ გაგშოტავდა, ფეხქვეშ რომ გაგვიდებდა, ფეხის გულებითაც რომ გაგვიგებდა და სანამ გულის ჯავს გზის ჩუჩხს არ მოყრიდა, ტყავს არ გაგლაძვრობდა, სიქას არ გაგვაცლიდა, არ მოგეშვებოდა, გულს რომ იჯერებდა, ხელს ამოკრავდა და წამოყრიდა, ბატიბუტივით ეყარა კუნთები მკლავებზე, ხინკლებივით ვეყარე ტახტზე, ოხშივარი აგდიოდა საყნის მუთაკებში, კბილებში ეჭირა სხვამზე, ორას მისხლავდა ბაჯაღლა ოქროს, 32 კბილის წარმადობით ხვიხვინებდა, ამ სარდაფ სასახლის სველი ხელმწიფე იყო, უხედიულაყივით ჭიხვინებდა, არ იყო ხარბი და უთოფო კაჩაბი, ჯიბეს არ გვისუფთაებდა, ხელის ჩუჩხს არ გვაცლიდა, ისხამდა სურნელოვან ჩაის პრიკუსკით, შეექცეოდა ჭიხას ჭიხაზე წევიდა, რასაც უფეში ხაშებდი იმას ჯერდებოდა, ჩოხსარ, არა ჩოხსარ, გამოდ, გამოდ, ვიჭები, სანდ საყოლ დააყოლებდა თანო, თქვარი ვერ გაგურეცხავდა ისეთელი ჩავდიოდით, იქიდან კი მეყოლეთ გრიტივით, თავის ლივს ჩაქონდა, მეორე თვიბადებოდით, იმ ქედანს გავდით, იმ შიტივით მოფრინავდით, რომლის გალია ღია დარჩათ, ცხოვრება იწყებოდა თავიდან, სხვა მამებლობა მოვიდა ვიჭებო, ის მამებლობა წავიდა. ისურა იყვარს შენი უბნები მასარვეთვი მიხვარ ხარო მარტო შენ გეუბნები გოგოლების ქუჩელი ვა გვარზე ფეხი და გადივა გავხმებულა იბნები სიმღერა და დარდიმა ოქოდეროცა გაცავალო შახარ როგორც ზანათელი ყველა შენ გენაცავალო ერდგული ღმის სახელი ყველა მფაც მინუნდელი და ყველა სოლო ვაგელი დიღმელი და წამეთელი ბერელი და Chemo merato, chemo abiliso El paderto, chemo merato, abilitalato Sismarata vnache, zvelirite Chukutamu vanam devanebi Zveli avala barelebida Zveli karapukhelebi Sijabuke miduruna debai Lakhtis zreshi vichrebi Sadarian sheni kochi Kamariani vichebi Bokudero tsai gatsavalo Karerogor sanateli Avelashen genatsavos Erdguli tamisakheli Avelana khamoteli Kasavanetis uvaneli Abakida avaneba Chkvianida suleli Erkaderko Chemo merto, chemo tabisco El paderto, chemo merto Tabilis palato Tabilis palato Tabilis palato Tabilis palato ქურთველებს გაუმარჯოს დადას მიხოსა და ტახარას იმათი ულვაშებით გვაშინებდნენ მერე კი რამდენმა გვახარა ადოს გაუმარჯოს ერთ მტკაველას ადოს ამ ჯუჯა გოლიათს თვალში რომ არავის არ უჩანდა ძალით რომ ჯობნიდა მგონიათს პიანინოს რომ მოიკიდებდა ადო და აღმართს აუყვებოდა ხნეშით პიანინო ნელა მის ლაზნებოდა კაცი კი არ ჩანდა ქვეშით ცდილობის სკოლა იყო ადო
გზას თვითონ უთმობდა ამლელ ჩამლელს. ტვირთ შეაბრუნებდა, პიანინო შეაბრუნებდა, ბემურაზე და გაატარებდა გამლელს. მის ყურტანს გაუმარჯოს თბილის ელებო, რამდენი სიკეთე ზიდა, თებს ზრავდა შობელძაღლი, თვითი ყვერთი ზიდა. ქურთული ქორწილის გნიას ხომ გახსოვთ, დოლის ბრაქაბრუხი, ზორნების ჭვიტინი, მისი მოზაიკა, მისი ჭრელაჭრო, ნაყიდი პატარძლის შორიდან ჭიტინი, ერთი წლის ნაგროვებს, ერთ დღეში ხარჯავდნენ, ამ დღეს ასვენებდნენ ქურთები ზურგებს, ცხებოდნენ ცეკვითა დადაე, მეხოე, ჭანოე, ბილე, ხანუმე, ლურკე. მერე ჩვენი ეზოს ქართველ და ქურთველთა, შერეული გუნდის სიმღერას დასცხებდა, შემთხვევლის თვით იყო და შემსრულებელიც, იქველექს იყო და ზმობის მადლს ასცხებდა, გინდა იყოს სვიმა, გინდა იყოს მზე, გინდა იყოს სოსკი, გინდა იყოს მე, ქურთი ვარ ქურთი, ეღო ვარ ეღო, მაეტა სოსკი დაგავო ეზო, ოე, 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 შირაკოე, სტრანა მოე. შენი კაცობრიობა რა თქვა, ვერაზე პაემანი ნიშნა, უქურთებად პაემანი შეაძლება? ე, ქურება რე, ამალეხა! ქურთულ ქართული ჩვენი მასკარადი, ნაღდი ძმობა იყო, ძმობის ქარი ქროდა, დედა ბუდიანას უყველა ხარობდა, ღმერთსაც უხაროდა და მზეც იცინოდა, დააჯდა ძველ თბილის, ვით მჯიღას, ვით ჯიღაც, ძველთა ძველ ძმობის ბეჭედი, სამი სანთელი, სიონი, სინაგოგა და მეჩეთი. დაჯვარი ეკაურობას, როცა კვდებოდა კაცი, ჯურჯილაკ სადაურობას ვატყობდით არა ჩაცმით, არამედ იმით, საით გაუქოვდა სამგლოვიარო პროცესი. ხოჯავანქის, კუკიის, პეტრეპავლეს თუ ვერის სასაფლაოსნია. სადღაცა მიქონდათ ურნა, ქნესოდა დოლი და ზურნა, გლოვის მარშს უწყობდა თეფს და გულივით ბაგაბუბს ტეხტა, სადღაცა უბერავდა სასულე, სადღაცა ისმოდა ზარი, სადღაცა ქვეყნიდან წასულებს ირო და ქნარი და თარი, სადღაცა ჭირის უფლობდა შოპენიც, გრვინავდა შემზარავი გრიგიც, მღეროდა პენსიონერი ოპერის, ჭირის დღის წესით და რიგით, ქუჩაში მიჭრიალებდა კატაფალკა, ხელის გულს ესვენათ მკვდარი, მიიმღორეოდა ხალხის ტალღა, როგორც მღრიე ტალღა მტკვარის. ქალაქი იხრიდა ქუთს, ქალაქი იხრიდა ქეთს, კუთიერ პატივის სუც დონები თუხთი და ეც ყაზბეგზე ასვლამდე ყაზბეგში ჩავდიოდით, არ ქონდა სავალი გრძელია, საოცარი რაღაცა ხდებოდა ბიჭებო, დღეს ამის ახსნაც კი ძნელია. ტანს გეურკას დუქანში საკურთხებლად არ იყო არც ფული, არც საბაბი, იყო მგლისმა და ხოში, ნემეც კი შოტი და კატუშას ჭურბებივით ქაბაბი, იყო მედუქნე და იყო დახლიდარი, ჩვენგან რა ხეირი ჰქონდა, იყო გატანა და არა ახლის დარი, ლუკმის ჭიქის ნდობა ჰოდა, სახლიც მშვიდად იყო, დუქანს ენდობოდა, ვაჭარს ენდობოდა მაჭარს, ბიჭებს ანდობდა და თავი ქუთში ჰქონდა, სულ სხვა გემო ჰქონდა, ნაჭამს შენ ჩარჩი უძახე იცოდა, ვინ რა ფრუქტი, ვინ რამდენ ლიტრიანი იყო, მენიუ, შენიუ, ჩვენიუ იცოდა, რამდენი ნისია გვიყო. ბებერი სოლოლაკის სახელით მეც მივესალმები ჩემ საყვარელ ვერას. ავადა ვარ, ავადა, მოდის სანახავადა, შავთვალების ჯირიმე.
არ მოხვალ არ მნახა დარჩები პირ შავადა ჭირიმე შენი ჭირიმე თუ არ მოხვალ არ მნახა დარჩები პირ შავადა ჭირიმე შენი ჭირიმე სიყვარულმა გული დამწვა სილამაზე მთვალები გოგოდა გოგოგენა ცვალები ქუჩა ქუჩა დავდიბა რადომ არ გებრალები ჭირიმე შენი ჭირიმე ქუჩა ქუჩა დავდიბა რადომ არ გებრალები ჭირიმე შენი ჭირიმე საღოლ ბაბაიანს შეშმაკის ფეხო რამდენი სიკეთე დათესე დესდემონასათვის ბაწრიდან რამდენი საცვალე ათესე საღოლ ბაბაიანს ჩვენი ეზოები თეატრად რომ გადააქციე შაურად ოტელო ბიჩვენი აბაზად სატრფო წააქციე ვიღაცამ გაქჭორა შპიონი არის ვიღაცამ არისო ქურდი იმ ქუჩში რადიო ჰქონია თურმეო არადა სად ჰქონდა ქუდი გიყვარდა თბილისი უყვარდი თბილისს და გაცხოვრა ამ ერთად ერთმა სადახარ ბაბაიანს შეკოჭლო ოტელო თუ მოკვდი გაცხონოს ღმერთმა გუტენ მორგენ გურგენ ესკუც სავატანე მიცოდი მინუტკის ყადრი რამდენი უკვდავი წუთი შევინახე რამდენი უკვდავი ყადრი დღესაც კი ველი თიმჩილის გამოფრენა შე რო გვირდებოდი მაშინ მეგონი ჯიგარო კოლოფში არადა წერები კი გყავდა თავში რამდენი შარი გახსოვს ეს რას დამამსგავსეო мама თქვენს დააბრალეთ რა შვაშო რაკმეო ზდე კარ განზრე ას დაგივით გვაფრთხილებდი ნუ უყურებ აპარატი ლოყა მოაბრუნე მორჩი ლაპარაკი ნიკაპი დასი ყურიასი შორს არ გაიხედო წადირეროში მაღარეთში გემოში ეხლა შორიდან დავცქერი წარსულს და ამძელ სურათებს რომ ხედავ ხელუხლებ ქოჩორს და ხელუხლებ ბავშვებას უკვდავებაზე ფიქრს ვედავ იქვე ბაღის კუთხეში ჩვენი ინტერვიზია კოსმოვიზია ანუ ზემელიდან ევროპაში გაჭრილი პირველი ფანჯარა ვითელი ყუთი რეგრიგობით კამაც-კამაც ჯერი ვიზია ზედახორა არ იყოს აპარატს ნაწვებით ვინახარ ოხერი ჯორი თუ კანჯარი შაიკარი ხანჯარი ბრიუსტერის ალეჰოპ ტელესკოპ კოლოსკოპ კალედოსკოპი ტრუბაში გაძვრენა მუჭის სისხო კოპით პირველი დიქტორი ტელეცენტრის დირექტორი ვერისუბნის სახალხო უნივერსიტეტის უხალხო რექტორი ჩვენი ჩარირამა მისტერ პანორამა ამერიკა აფრიკა ჟანგიანი რაფიკა პორნო სეანსების გრაფიკით მამება და შვილება თუ არ დავიშლებოდით ბავშვები 22 წლამდე არ დავიშვებოდით მარტო მოდი ხარ არა მყავშობლები მავინახართ ობლები გამიშობლად ვიარო სოფლიო შემოვია რაგინა ვა ვიცხებთ ვეჩერნის სეანსი თავის პლანით და ფსტანით აგდებთ ატკაპიკიანი ნახამთ ტიტველა ქალი აი ეს ვენეცია ქალაქი წყალში ხალხი მიდის მოდის ფეხები არ უსველდება ესეც ვები რაიტების აეროპლანი ორი გორგოლაჩი წინ ერთი საპასტოა ესეც მონბლანი ვიშე ტოჩკე ევროპი აი დედალ მამალი ჟირაფი გინახავს რაფიკა ხათუნებს ბოლოსთვის ინახავს ესეც ვალპურგის ღამე ძიაჯან არაჩანს როგორი რამია რა უნდა გამოჩნდეს ვირიშვილო ხედავ ღამეა ესეც ა პარიზი იეფილეს კოშკი იეფილე რა არის ვერავეჩკა რაღა იქაურეთ კვარი რაღა ესაც ვიღაცა მუტრუკი მილიონერი ქალანი აღა ნახეთ სტეფენსონის ორთქმავალი დადი ორთქმავალი შენი იყოს მაიტა ქალი წადი გაიარე სკოლაში ზარი დარეკეს შერმედი გარეკე ტიტველა ქალები როდის იქნება რა დრო შენი ტიტველა ქალია შენ მართლა ქალია ჯერ არ გამომძურალა ეს ღობე მძურალა დაღმერ გამწრალი რო უჟე ქალი ნაპოლეონის კაბინეტი იაპონური ზონტიკები ბოღმარა ქტიცინიანი პარახოდი ტიტანიკი სოხუნთან ჩაეძირა ქალაქი ჩაკიგო სოფელი ვაშინგტონი ვა კამეჩებია ეგარი ბიზონი ბოინში დაკლამენ დედამ თვალები როგორ გაკლამენ ბიზონი გაწმინდა ქალები მაიტა აა ესეც მაისველე ტიტველი ქალები გახუჭე თვალები ჯიბიდან ხელები ამოიღე 10 კაპიკი დატოვე 10-ში წამოიღე მოკლედ ასე მოგზაურეთ ევროპის გარშემო ეს იყო ჩვენი პირველი კრუიზი ბავშვებო სლედვიში Oh,
როგორ გაგავიცოდათ ბიჭებო, ერთი ნაბდიანი კაცი ჩვენ ქუჩაზე კარზე მოდგებოდა, ჯოხს მიაყუდებდა, ჩასაბერ სულს მოითხოვდა თავის გუდასპირით, ნერესტვირს ისევ იმ სულ შთადერავდა და ისევ ამოხდი და მამაცხონებული სიკეთე ლაპარაკობდა ბიჭებო იმ კაცური კაცის ოქროპირით. ჩამოული და ყველა ეზოს ზარქაშისა და ზარბაბის ახალუხით, ზოზინითა და ზიმზიმა ზანზალატებით ჩვენ კუჩში მივდებდით ლახათუხით. ხემდე არ ვიცოდი ვინ იყო ის კაცი, რისი პატრონი იყო, რა ჰქონდა, თურმე სახლიც ჰქონდა, თურმე კარიც ჰქონდა, რაც ჰქონდა სახლიდან გაჰქონდა. ხლებია მეზობლებს, ერევანს, ნახჭევანს, მისი ხმა ისმოდა ბაქოდან. თურმე დარდიც ჰქონდა და მაინც მიწაზე ქართული მუსიკა დაჰქონდა. უსუბო, უაბჯრო რაინდი ყოფილა, ჯურხაი და მისი ჯურხული, თავიც ეს იყო და სამთელ საქმეველიც ეს იყო ილიკო ქურხული. ბიძია თომას ქოხით ვიყავით გაზრდილები, უფრო კეთილი კაცი არ გვეგულებოდა. ქალბატონ ბიჩერსტოუს ვენდობოდით გაცილებით, თბილისში ბაშირ შამბერომ არ გვეგულებოდა. აბა გაიხსენებს, 2 მეტრიანი თბილისელი არაბი მეხანძრე ბაშირ შამბე, რაც არაბებმა 400 წლის ბატონობისას თბილის ზიანი მიაყენეს, სიტყვა კი არა, არაბული ციფრიც ვერ იტყვის. ვინ იცის მტკვარო, რას ბუტბუტებ, ვისთვის რა სიტყვი? ჩვენი ბუღები ბაშირები სულ სხვა ხალხია, მათ ჩამოგლიჯეს ისტორიას შავი თალხია. უფრო მეც გეტყვით, მაქვს ურიცხვი თვალმარგალიტიც, არა ობოლი, არა შავი თვალმარგალიტი. ური დამიგდე აზერზე, მოდი და ხიდზე გადი, თუ მსგავს სამართალს პურს შეაჭმევს მოლა და ყადი. ბოროტ საჭურის ჰუსეინის ძეს მახმად ყაჯარს, აღა მახმად ხანს არ სჭირდება დიდი გაცნობა. ამ ანტიქრისტეს ყიზილბაშს და შარაგზის ყაჩაღს უღმერთობისთვის მეტეხი, თაბორი, ნარიყალა, ხოშაყალა, შავნაბადა და გრწანისის ეყო საცნობად. მაგრამ თბილისი მაინც წოცხლობს დღეს სულ სხვაჯარით. თბილისში ცხოვრობს ქალბატონი იზეთ ყაჯარი, სისხლის გადასხმის ინსტიტუტის ექიმი გახლავთ. აღას სისხლხორცი სისხლს პატრონობს ის ჩვენ სასახლად, მის წინ ქეცსიხრის ისტორიის არცულ წარცული. ოი თბილისო, რა ძალა გაქვს, რა ღონე, რიდი, ყველა ბოროტი მეფთატეხის ხარ მეხამრით. გამარჯობა იას ბატონო, მოვედით სახლი დავხატოთ, უთხარით ფერი და ტონო, სახლი დვარეცი გავხატოთ. ناشي ايسوري سيناكي شقاري شنق ترقزناي برقي مرقي فسوزا قروين دلن تونخي مونخي قاقلتخا خزيكا خزيكا برونزا تقالشي عرقا يخستبا چاچا هوندا دمجاوه كتري لامبو تالخا لوبيو چرچوخيلا تخمالا مويلا عجخش بايلا مزوپوتاميز ترق داليو لبس تيگروسي سقالشي غامبانيل تبلسل عصيري لبس غاو مرجوس شويني ساخلي بس ميكيل انجيلو لبس سيكستيس كابلس مونخاتو لبس توارا ايمو كروس پونجيان كار جادو لبس ماتي ناخيلاوي سيمدري توارا سيابيت ماينج غاجادو لبس اسيني ساخلبشي سخوا فخيت شيمويدن داسول سخوا وارقي داتوس اوچو فخيبيت مويارس تبلسي راجب شيامودبول კიბეებით, ყრუკედლების სხვა ეშკილაზადით მოფარჩეს, სხვა ატლასებითა და დიბეებით. ეხლა კაცს სულ ცოტა ცხრა თავი უნდა ჰქონდეს რემონტი რომ დაიწყოს სახლში. ამისთვის იტიროს ის მეცხრე, ანეწყოს არმად ნაშონი დახლში. იმ წვერებიან კაცს მიწამდე თავი დაუხაროთ, ბარბაცით რომ მომოდიოდა გემოდან. რუსთველის ძეგლის ადგილზე ის იდგა მაშინ და ღიმილით დაგვსქეროდა ზემოდან. კაიზ მაგაცებივით შემოეხოვოდით და სულას არაფერი ვიტყმას. კაიზ მაგაცივით გაგვერეოდა, რადგან ბავში იყო თვითონას. ერთხელ შორიდან ზარის ყმა შემოგესმა, გითხრა, ეს არის სიონი. მე ვიღაცამ თქვა, იცი ით ვინ არის? ვინ? გალაქტიანი. გავიამხანაგ და გავიამხანაგეთ, როგორ ასწავლოთო? გითხრა. სად იყო სად არა სოროდან გამოზრუ ერთი ჩვენ კლასელი ვირთხა, ისევ რავო სწავლობთ ბატონ, ოღონდ ლექსებში გვიწერენ ორებს? ხუთიან სახეზე ხედა ობიძია ვერ უძლებთ მამების სტორებს? ცოტა იოლი ლექსები წერევო, ჩაასხო გალასთან საქმე,
აი ზამიკო მოჭუტა თვალებაბა რისთვისო რო აქ მე ისე კაცმარო თქვას რომელი ჯობია მე რო შარში არ ჩავარდეთო ჩემი გაბავშვება თუ თქვენი დაკაცება ჯობია თქვენ გაეზარდეთო ჩვენი ქუჩის შვილი იყო გიორგი ქუჩიშვილის ლექსებით დაგვაპორწიალებდა ოლიმპზე ერთი მზე თავზე დაგჩახჩახებდა ქუჩიდან შემოგვცეცინოდა ორი მზე მერტვანი არ ვაჭარებდა მიწიერ ღმერთებს არ აქვთ შენდობა კაცი მიწაზე ღმერთს არ ენდობა თორემ ახლა ხშირად ბჭობენ გალაქტიონი მეტია მისინი ხორწმინდა თუ თვითონ ზეგლინი ხორწმინდა ნათელმირონაკი აკვანშივე იცნო სულიწმინდა და დაარქვა გალაქტიონი ანუ გალაქტიკა ავად ვიყავი წუხელ ყუდებოდი ახლა მიგონებს ალბათ ზოზია გალაქტიონში არის დემონი და ჩემში უფრო ანგელოზიო ტერენტი გრანები მე კი მგონია გალაქტიონი თუ დემონია და მე თანხმებ ალბათ ზოზია მაშინ დემონის ანგელოზია ან ანგელოსშიც არის დემონის მე უფრო მჯერა გალაქტიონი ანტიანთეოსი თუმც მიწიერი არ ბიწიერი ყოველდღიური მაინც ღვთიური სევსის ძე მუზად წინამძღვარჯიონ ჰერაკლეს იმას მიწიერ სისუსტეში ვერ დაიჭერდა გალაქტიონი როგორც ატლანტი სისთაკს ცალი ხელით იჭერდა რაღაც სისუსტეს მაინც იჭერდა მთელ გალაქტიკას ზიდავდა გალა მარა საკუთარ თავის ზიდვისათვის არ ეყოზალა კარიკრი უხარეთ ნაზის მანებ ეს ყვავილები ეს ცა მითხარით არავის თქვენგან არემანება გახსოვთ ომის შემდეგ ძველ ფილარმონიის ბაღში ეგრეთ წოდებულ გოფილექტში გალაქტიონ ტაბიძეს ლიტერატურული საღამო მოუწყვეს. თუმცა კაცმა რომ თქვას არც დივას გავდა და არც საღამოს, რაღაც უდროობის დროს გვაუწყეს. ახლა პოეზიის მეფეს გალაქტიონს ბევრი იგონებს. მე მას ვერ ვკადრებ მოგონილ და შეთხსულ სტრიქონებს. გალაქტიონი იყო საშინლად ფხიზელი და ბავშვივით სუფთა. მასაც მიაგეს პატივი და მით უფრო წუხდა. პრეზიდიუმში თავის ადგილს ვერ პოულობდა, ლექს ვერ ამბობდა, თუმცა მისი დუმილიც ქუხდა. ამ ზარზეიმში სულ დაყრუდნენ მისი ზარები, კარბორიოში ქროდნენ სულ სხვა შიშის ზარე. ბურჯაცხენები დათქნენ, ლაგამს დაუწყეს ღეჭა. ვიღაცამ რაღაც უეჭველი იეჭვა ეჭვათ, მთრალი ხომ არ არისო გალაქტიონ. ძალიან ძიმე უხერხული სიჩუმე იდგა, საღამო მშავად გაასმორა, ჩაშლაზე მიდგა. იდგა დამფრთხალი ანგელოსი, მოსული ციდან, როგორც სალოსი, ბუმბერაზი, სულ ერთი ციდა. ხოდა მაშინ მოხდა სწორედ ის სასწაული, რაც არ მომხდარა. ლექს პირი აუღია, ჯებირი გადმოუხეთქავს და ნიაგარასავით გადმომხდარა. როლები შეიცვალა, დარბაზმა წაუკითხა პოეტს მისი ლექსები და არა პოეტმა დარბაზს და ტანში ხავსად გააჟორშოლა ანჩის ხაზს. არმანს, თმობს და კალას, ნარიყალას, ციხის ქონგურებს, თვით ქალბატონმა მუზამ ახლო ხელი ჩონგურებს. და იდგა კალა ბედნიერი და დაბნეული, როგორც ჩუქურთმა მისის ხორჩში მიმობნეული. დედა ღვთისა, მზეო მარიამ, როგორც ნაცვიმარ სილაში ვარდი, ჩემი ცხოვრების გზა სიზმარია და შორეული ცის
ცენტრს ეძებენ როცა მიწა იწვის. Მე ვამბობ, ეს არის გულის ფეთქვა. გოძიაშვილი, გოძიაშვილი ვასო იწვის და მისმა ვულკანმა ამოხეთქა.
სენა პანაშვიც გავდა ვასო ტიროდა ვასოს ვიღაც სინათლეს რთავდა და დასქეროდა წანზომს მერე დაირხა ჭორი გოძიაშვილი მოკვდა იყო საშილად სწორი უკვდავი გახვა მოკვდავს მერე? რა მერე? ისეთი ხანი გამოხდა, თვით ვერ გავიგეთ რა მოხდა. ომი დაიწყო. კვირაძალს სოდნიათ თვილელ ბიჭებს კლავში მოშინჯვა. 1941 წლის 22 ივნისს სვანეთის უბანში ძველ გერმანულ სასაფლაოსთან იყო ჭიდაობის დღე დანიშნული. ამ დღეს კულას ნატელი, ვანო გუდანელსა და ერთ ანაგელ ფანაველს უნდა ეჭირებოდა. საჯათ დანიშნული ყავდათ შაშოველი. მაგრამ ეს დღე გათენდა შავად და ეს ჭიდაობას გადაიდო 1418 დღით. ეს 1418 დღე თავის ღამიანად კი ჭიდაობდა სადა ხმელეთი, ელეთი, მელეთი, დიდი თუ პატარა, იყო მტრობა არ იყო გატანა, იდგა ბნელეთი და ხარობდა სატანა. 22 ივნის თბილელი ფალავნები ძველი თბილისის გერმანული სასაფლაოდან პირდაპირ ახალ გერმანულ სასაფლაოზე ფრონტზე წავიდნენ, რომ ერთი ლოქიანად თბილისურად ეჭვებოდა. დოლობას ზარბაზნების ბათქაბუთკი შვრებოდა და ზურნობას ტყვიერი ზუზუნი და გაძღა სიკვდილის სიცოცხლე და გაივსო დედამიწამდე უსახლო საფლავებით კავკასიონიდან ბერლინამდე და თბილისმა ერთ საძმო კუბოს ოთხი ფისარივით ლექსად შეუკრა ჩვენი ღიმილის ბიჭებს ოთხი სტრიქონი მზემ ღრუბლის მძიმე ფარდა გახია აქაც ლამაზი მთა მდელოა სადაც ქართველი კაცი მარხია ყველგან პატარა საქართველოა თქვაც წამსვლელ დამრჩომის ვინ მიდის ვინ ურჩებით საომრად წავიდნენ ვერელი ბიჭები ხოტორა ბიჭები ვარსკვლავა ქუდებით წუებზე ჭინჭები ზურგებზე ფუთები რა ღმერთი გაგვიწყდა დაქსაჯა სასტიკად ზეს გადაეფარა ჭრდილების სვასტიკა წაგვართვა მამები წაგვართვა ძმები და სასწორზე გწონი და დეიდა თემი და გზომავდა სიგზით და გზომავდა სიგანით ყვარსავდა ქოჩორს და გვეწოდა შიგანი არჩევდა კარგებს და არგებდა მაზარას საომრად გვეძახდა დიდ სათუ პატარას არი ადოშ თავის პაკუბაიო ნაგვის ფასად ყიდულობდა ნაგავს ერთმა ცოლს გაგატანა გეს შულ მუქცადო დაძველდა შეხედეო რას გავს სიცილით უკვდებოდით რამე თუ სიცილი კაცს მზით ჩვითავს და მზითლებს სიცილით უკვდებოდით და მუშტებს უღერდით გიტლერს გიტლერი კაცი არ არის ის ნადირია ტყისა ხელშეკრულება დახიასს რო კავშირისა გიტლერი და შოშია ისხდნენ ფუღუროშია მიუბრუნდა შოშია ჩახრა კინკრი ხოშია ბა ეს რაკენი შოშია იმიტომ რომ ხოშია გადადიოდა ეზოდან ეზოში ქუჩიდან ქუჩაში ეს ბრალდება სიმღერა არავინ იცოდა ვის მოვიდა თავში თელმა თბილისმა კი იმღერა კავკასიონზე შავად იყრებოდნენ წითლად გასისხლული ღრუბლები ბავშვობას არ გვაცდიდნენ ხელიდან გვაცდიდნენ უცბად გვაკაცებდნენ რა უფლებით დავწერდით დავწერდით სასაცილო და სატირა ლექსებს ჩვენი თითი სიგრძე ტალანტით წერას ავყავდით და წერას დავყავდით ვწერდით ვხევდით ანდა მალავდით გიტლერი ზის დორბელი ჩამოსდის ევა ბრაუნ ეუბნება გიტლერ რა მოგდის ვა როგორ ამამდის მე ბრაზე მამდის სისერკა გაიმარჯვებს და მერე რა მერე დაჭექი და კერე თბილისი საველე პოსტა სანაგვე ყუთი დავწერე ვერის ერთ სკვერში ბერლინი გერმანია უნტერ დერ ლინდენი პირადად ფიურერს ხელში სენებად გადაი გახადეს ეზო ალაგანი ღმერთმა ნუ მოშალოს მსგავსი ბალაგანი ქალაქული ფოლკლორი თვის საქმეს აკეთებდა საქებარს აქებდა საგინებელს აგინებდა ნამცეცა შიშარა მოლაყბე ტრაბახა პირველმა მანიცნო მანვე გააბახა სიტყვა თუ სიმღერა იხმარა ნაჯახად ადგადა პირდაპირ შიგ პიჩი აჯახა
პირველი დაჭრილი თბილისში რომ ჩამოვიდა მთელი თბილისი ქუჩაში გამოვიდა. მერე მომრავდნენ უხელოები, უფეხოები, უთვალოები, ხინჯიანები, თავგაგლეჯილები, უნაკლოები, უხინჯოები, უზადოები, უსათნოები, გულიანები, ჯიგრიანები, ჯილები. მათ ჩემ სტრიქონშიც ვერ მოასწრეს გარდაცვალება, მათი სიკვდილი არ ირწმუნეს ჩემმა თვალებმა. მოვიდნენ წუხელ, თვალის ნაცვლად იგიმებოდნენ და ეშინოდათ გათენების, რადგან ხდებოდნენ. ჩვენ უკვე ვიცით მათი მოსვლის დრო და საათი, შუაღამის ჟამი დაჰკრავს, როცა ზანტი ტაატით გაცხადდებიან, როს შევწურავთ წყდიათში ღამით და გულის ძილში ელვებენ სულ ერთი წამი. რადგან ასეთი კანონია, თურმე შთენილებს თვალდახუჭულნი არ ხვდებიან თვალახელილებს. რადგან არ ხვდება სასაული, რადგან არ ხვდება ამიერიდან ის სიზმრებში გადასახლება. ჩვენ შიშით გახელი თვალებს, კომენდანტის საათს, მზის ჩასვლისთანავე სახლში გამოქცეულ ქალებს, თეთრად ნათენებ ღამეებსა და დღეებს განაწვალებს, ომში დაკარგული მამების ქონებას, იმ სალუკმაპურო ვალებს, შებინტო ინვალიდ ფანჯრებს გაუმარჯოს. სიდან ღვთის რისხვას რომ ელოდნენ, შეწირულ ბიჭებს გაუმარჯოს, სადღაც სიკვდილის წინ რომ მღეროდნენ, ჩვენი ეზოს ბიჭებს გაუმარჯოს. კინაღამ რომ გავყევით ფრონტზე, ჩვენი ეზოს ტკივილს გაუმარჯოს, სადღაც რომ მარხია კორცე. თეთრ სახლებში შავ სიტყვებს არახუნებენ პრეზიდენტები, აჟღარუნებენ ოიარას. ეს ბატონი მალბოროები და ბატონი კენტები ისევ პირს უშინჯავენ ძველ იარას. თხათხაზე ნაკლები მგელმა შეჭამოსო, არ ჩვენ არ დავრჩებით ვალში, მაგრამ გონი ის უცნობი ჯარისკაციც ჩვენ უბნელი იყო, ვიღაცა მაკლია თვალში. გთხოვთ ფეხზე ადგომით პატივიცეთ მათ ხსოვნას.
ხდება ვერ გაიგოთ ჩემ გულში რა ხდება ახოს მოგა სიყვარულით დაგათქმო განამზება შორიდან რომ გაგათქმო ერთვება ნანუ თუ ასეცა ხდება ვერ გაიგოთ ჩემ გულში რა ხდება Parez más suave de mi polvaro Da su cueva a gens de metan de alvaro Fue la chengue terbiche motobis შენში ზამთარიც გაზაფხული შენში ზამთარიც გაზაფხული ულევის ღვაღარ სიყვარულისო შენში ზამთარიც გაზაფხული შენში ზამთარიც გაზაფხული ვის არ მოხიბლავს შენი მთაწმინდა Tbilisi chemo lamazo Gamshvenebs tebi galagebs mtvari Ise miqvar khar versat mer galzne Ushenot guli bekneba mkodari Ushenot guli mkodari Ise miqvar khar versat mer galzne Ushenot guli bekneba mkodari Ushenot guli bekneba mkodari შენი ქუჩები გოსო მეორე დედა შემომშობელო სურს რომ მე შენი ქუჩები გოსო სურს რომ მე შენი ქუჩები გოსო აკა მეკუდეს ქუდები მოუხადოთ ჩელ თბილის დახურა ქუდი არა თბილისელს ქუდს არ უკერავდა ყავარზე გადებული ქონდა ქუდი სადაც დახვალ იქაური ქუდი უნდა დაიხურო გაბეზრებული იყო სტუმრობის შენ უფრო ყურებიანი მოგიხდებაო ამბობდა ხანდახან ხუმრობით მონოპოლისტი იყო ისაკ მორდეხიჩი ქუდის მონოპოლია ეპყრა დედამიწის ზურგზე არ იყო ისეთი როგორც თბილისური კეპკა სადაც სახვალ იქაური ქუდი უნდა დაიხურო ძველთაგან ხმები დადიოდა თბილისურ ნამუსის ქუდს მოხდა არ უნდოდა ყველგან გადიოდა დიდ რუსეთში ოფილ სანკტ-პეტერბურგში დიდი ლენინის ქალაქში 1945-ში ჩემი თვალით წავიკითხე ასეთი განცხადება ლენ ქალაქცნობის ეს ფარატინა ქაღალდი უდრიდა ოცნების აცხადებას ვიღაც რუსი დედაბერი ნევის პროსპექტზე თავშესაფარს თავაზობდა ჩამოსულებს არა ანტიკვარის გასაღებად ანტიკვარული ცოდნის წასაღებად წამოსულებს ვიყვან ნახლებნიკს
ვაქირავებ ბინას სტუდენტებისათვის. სიტყვა სიტყვით მომყავს მისი ენით. სულ სამი თუმანი საწოლ კვებისათვის სასურველი არის თბილისელი. მადლობს ზეიდა პრასკოვია დედობისთვის. ამ ქუდს გაუფრთხილდით შვილებო ბედობისთვის. ამ ქუდს ნამუსი შეუნახოთ ბიჭებო, რამე თუ დიდებას მე ქუდს ვანიჭებო. ისაკას ბოლო ქუდია, ფეშქაში იყოს შეინახეთ. ოთარ მგელაძე, ბადრი ბატარაია, ოსო ჟორჟოლაძე, ჟოლვით არ ვახსენო, კაცი არ ვიქნები და მინდა მკითხველო მიხვდე და გაიგო ამადრე წასული ბიჭების ფიქრები. სანამ ოთარ მგელაძე დაბოგინობდა, ჩვენ ქუჩას პატრონი ჰყავდა. სანამ ცუდი კაცის ჯავს არ მოიყრიდა, ჭკუაზე შეშლილსა გავდა. შემხვედრიც ის იყო და გამცილებელიც, წერს მტრულად, მოყვარეს მაყრულად ხვდებოდა. გუშინ ჩვენ ქუჩაზე კაცი მოუკლავს. ის რო ყოფილიყო, ეს არ მოხდებოდა. ქალაქის პირველი ყოჩით ჩვენ უბნელი იყო. აზანზარებდა ქალაქს. მოდიოდნენ გოგიერებეცა, სვანეთის უბნელები ზმურად უშინჯავდნენ ძალას. დაიდეთ გულზახელი და მითხარით, რომელი ჩემპიონი შეედრება. აიღეთ თავზახელი და არ ხარის გაიგეთ თინამბარში ვედრება. თუ გინახავთ სადმე ისეთი ჩხუბი, რეზო ფაგავამ რომ იცოდა, ჩემ მტერს შემოძმო მისი ტორი, მის ნაჟის პატრონი ვერ ცნობდა. აური ზაური თაური არ გაჭაჭანება დანის და რევოლვერის, ლაწალუწის სარმაზ ეთ შუაკავი. აი ოლიმპიადა ჰორმოსი ჩვენი ვერის, გაცნობის ჩხუბი იყო. პირველად შეჯიბრება, მერე კი შეჯიგრება და წყენის ახლო არ გაკარება. პირველად გაჯიქება, მერე კი გაჭიქება, ბოღმისგან დაცლა და გულთან არ წაკარება. შეშინებულივით კედელს აკროდა ქუჩის ერთადერთი ტელეფონ ავტომატი და ამ ჭკუისყოლობს ზედა მოკაწროდა ნეტარ ხსენებული სახელები მათი. ახლას კარგად მახსოვს შანგიან ფირფიტას, ზედრაც ეწერა და ზედრაც წაეწერათ. ხანძრის შემთხვევაში დარეკეთ 01-ზე, გვერდზე კი ნაკაწრი ლურსმული და ცერად. შუხურის შემთხვევაში დარეკეთ ჩემთან, რეზო ფაგავა. შევასოთ ჯიქები, ვახსენოთ ჯიქები. ხსნის შამპანიურებს როგორც გაუბიცებს, ალავერც ვერელი ვერასთან ვიქნები. დამ ბათქაბუთკში გაუბიჭებს. რამდენი მზეშინა და რამდენი მზეგარეთა, ვინაც დაგვავიწყდა სიკვდილს დაავიწყდეს, კამათი არ იყოს ბიჭებო, მხარეთ არ გაცხრეთ ბიჭებო, ღმერთი არ გაგიწყდეთ. ჩვენი ფანტაზია ახლა ფანტვაზია, სიყრმით მოგატარე მთელი ევრაზია. თუ არც ჭურში ზიხარ და არც ფანტაზია, მთელი ევრაზია აგერ ვერაზია. თბილისში კენჭის კი ჩვენი ბეჭდის არის, თბილისში ჭადრებიც ჩვენი ბედის არის. ყველა კაცია ჩვენი ძმაკაცია, მინდარა კაცია ერთი დედის არის. დაჰა ჩვენი მამა აბრამის ბატკანიც, ყოველგვარი ირონიის გარეშე, თითო ლომა თხირდა თითოეული მათგანი, გურამ თიკანაძე ჩვენს თვალთარეშ. იგი როგორც ყველა მეოცნებე ბავშვი, მის ვარსკვლავს ეძებდა ცაში, მას თვალი ეჭირა მთებისკენ, დიდხანს უყურა და როცა მთარ მოვიდა მასთან, ადგა და ვითარცა მუჰამედი, გურამი წავიდა მთასთან. დღე გურამმა იმ დღეს დაინახა, როცა გადაიღო სხვისის სიკვდილის სუდი, მოწყვე და აიღლა მის ქედიდან. არ შევარჩინეთ კავკასიონს ცხედარი მისი, გავიდეთ მხარზე მზის სადარი დღისით და მზისით და მივასვენეთ საბურთალოს სასაფლაოს. შემოგვეჩვია სიკვდილი და ეს არ მაოცებს, მე სხვა მაოცებს, მეც და ცხედავს ზოგჯერ საოცრებს. და იქცა ცრემლი ითქვა სიტყვა, აუგეთ წესი, ტრადიციაზე თვით უარი და უარესი, საფლავის გათხრა მოგვიწია ბიჭებს თავიდან. რატომ შვილის ცხედარი არ მიიღო?
მშობლიურ მიწამ, თბილისის მიწამ გაგვაოცა, მისი ბიჭები და მესაფლავემ, ღმერთი რჯული ყველა წეს ფიცავ, მაგრამ რა ვქნაო ძმაო, განიერი აქვსო ბეჭები. ერთნი იტყვიან, რომ ასედაც ხდება ხანდახან, თუმცა იშვიათად გასაკვირი არაფერია, მე კი მითქვია, ის შეკრავდა მიწა ჰადაჰა, და ამ საქმეში თვითონ ღმერთის ხელია. არც აქ თავდება მითი ძმებო, მითი გრძელდება, ხელახებულმა მთამ იკისრა ისევ ხელდება, კაცური კაცი საცაქრება ისევ ხელდება, სად უღამდებათ ასეთ კაცებს, იქ უთენდებათ. გურამი ადგა საფლავიდან, წავიდა მთაში, მეორედ მოსვლას გალდა ეს დღე სოფელ ლატალში, კავკასიონმა ნაპრალების შემოხვრა ტაში, შურთხმა იარა შემოხაზა სამწეცაში, მემორიალებს ახისას, ეთქილს, შქარიდას, ჭაბუკის ჩრდილი აეტუზა უკან კარიდან, იქნება არგჯერად სასწაული ხალხნო, ჰერიჰა, ჰკითხეთ სვან ბიჭებს, ჰკითხეთ უშგულს, ალპიურ რიჰას, რაიცა ძეგლად მათ დაუდგეს ძმას და მეგობარს, ბორის კახიანს, მის ლომგულებს, ესეს ეყოფათ, სახელდიდებათ, უკვდავებათ სულის საგზალად, გაბლიანების, ხერგიანების, დიკანაძეების უკვდავებაში გადასაგზავნად. კიდევაც დაიზრდებიანო ალგეთზე ლეკვები მგლისანი, თუმც რისი მგლისი, მოკვერნი, ვეფხისა და მოყმისანი, ბარტყები არ წივისანი, უფრ ანგელოსნი ღვთისანი, ბოლნისის გზაზე შემომხვდნენ, ნატეხნი უტეხ კლდისანი, მარნეულს გადამაეღობნენ, ხმლით ხრმანი, თლიუნი ქვისანი, ამ გლის ლეკვებში მე, ნერა ფერცენიშვილი ვიცანი. ისავლა სავლის მძებნელმა, მიხვა დავითის მცნებასა, ჯერ მწარე ჭამა კვლავ ტკბილი მოდგა დავითის ქებასა, თითზე ვარ ჩამოსათვლელნი, დასაკარგავი სადარი, შვილი მოხგვარა დედასა, არ გაუცივა ღადარი, დგას ახლა გურამიშვილი და ჩვენ ჭირვარამს არჩევსა, მკვდარიც ცოცხლებში წერია, მადლი ღმერთს, მადლი გამჩენსა, როსა აკაძის ფარხმალი, დღესაც სამშობლოს მწედარი, როცა ჭიხვინებს ულაყი, მისი პატრონის მზედარი, როცა ნოსტეში ლაგამს გლეც, მისი ბრინჯაოს მხედარი, გმირი, თუნდ ქვაში ცოცხლობდეს, სოფელი მაინც მხნედარი. რამდენი ქვა ავაგდეთ და თავი შეუშვირეთ, რამდენი ქვა ვაქციეთ ძეგლებ ქანდაკებად, მერე ავდექით და ცოცხლებს დაუშინეთ ურო გრძელი წვირის მოსაშან დაკებლა. დალოლოებულნი სულ დავაბრიჯიდეთ და ვახტან გოვნებით აივსო ქალაქი, თუ სადმე სახეზე ნაკლი გაგიჩითეს, ხურჩიძე წაგათლით როგორც სალათ. ვტეხავდა ვასწორებ, მე უსწორ მასწორებს, ფირმა წოპე. ალაგებულ სცენას გავს ახლა ჩემი უბანი, ახლა აქ სხვა სპექტაკლი გადის, სხვა ალი კვალი და სხვა კაბა კუბანი, აქ ჩვენი ბავშვობა დადის. უსაზღვროდ მიყვარს ჩემი დიადი სამშო, ჩემი ერი და მისი საგანძური. ბედნიერი ვარ, რადგან თან მსდევს და მან ევივრებს ადამიანთა სითბო და სიყვარული, რადგან ჩემი სიცოცხლის თანამგზავრია სიკეთე, სიყვარული და სიმღერა. ბედნიერი ვარ, რადგან ის, ვინც მიყვარს, ნამდვილად ღირსია დიდი სიყვარულზე. ბედნიერი ვარ, რადგან რუდუნობით ვზრდის ამ შულს, მამუკას, დათოს და იეს, და მჯერა, რომ ისეთი მოქალაქეები ქნებიან,
როგორც ჩემს დიად სამშობლო შეხედე. მოგენადრო ლები შრიალს თუ გინდათ იმისის სახე დაინახოთ შეხედეთ სანთლების ბრიალს დაწყვეტილ გულებს და გაწყვეტილ გიტარას სულების რიარიას ინოლას სასწაულს აკვანში თავის თავს თვითონ რომ უმღერა ნანა სიმღერით მოვიდა, სიმღერით წავიდა. სიმღერა წაიღო თანა. მიაზას გაუმარჯოს, ბიჭებო. დია სამიძეს და იმის ხარივით ბულდოგს ყველა სახლს და ქუჩას ყველა მერცხლის ბუდეს სადაც ჩვენი ბუდა ბუდობს ჩიტივით ჭამდა და ჩიტივით სვამდა გონი ჩიტი იყო თვითონას ფიროსმანის იყო ჯიშის და ჯილაგის ეს კაცმაც ისო და ხვითომაც ვერავინ იტყოდა ნიაზზე უკეთესად ვერავინ დაუკრავდა როიალზე ვერავინ ფიქრსაც ვერ გაბედავდა უფრო მოხთენილზე და შნოიანზე სკაპენის ოინები ნიაზას ოინებთან საქსენებლადაც კი არ ღირს რას არ იტყოდა რას არ იგონებდა კაცი არ იტყოდა მის ძვირს ერთმა მეზობელმა ქათამი დამიკალიო ხელში შეაჩეჩა დანა ყვავიო 300 წელს სოსლოსო თურმე ზედვე დააყოლა თანაც რის ხახამი იყო კაი ხამი იყო ქათმის დაკვლა რა იცოდა იქნება ქათამი ცოცხლობს მაგდეხას ვაცალოს ნუ დავკლავთო ბიცოლა ერთხელ ამხანაგი რომ ვეღარ ეშონა ხოჭო გამოიჭირა გამოობა ფეხზე კოჭა ზაფი და მასთან გაატარა კვირა სუფრა გაუშალა მოკაჭა თავისკენ შენს მოსვლას გაუმარჯოსო მერე გაუშოდა კვლავ ღვენი დალოსა შენი წასვლის იყოს ამან კი გაუშვა, მაგრამ ის ხოჭო წავიდა რომ იდგა და ულვაშებს აცმაცულებდა თან ხელებს იფშვნეტ და ვინ არის ოჭო დოსტია დუსტია თუ კაცი ცდუნება კაცთან კი არა ხესთან ნახავდა ნიაზა საერთო ენას თურამე დააკლო თავის თავს დააკლო ისე კი მოგეცალ ხენა წლის თავზე ერთმა ხისტვინა ბრძანა ნიაზმა შეაწუხა ქალაქი ქაჯმა ქაჯურიც ის შესანდობარიც სახეში გვესროლა ტალახი ავდექი მის სიტყვა სიტყვა შევაგებე წასულზე არ ითქმის ძვირი
ვირისგან წიხლი არ უნდა გეწყინოთ, ბიჭებო, არც რუსად ყროყინებს ვირი, ნიაზი თბილის ისე უხდებოდა, როგორაც ნიავი დილის, მე დავავიწყდები, შენ დავიწყდები, ის არ ავიწყდება თბილის. ბევრია კაცები ტყავში რომ ეტევა, ბევრი არც აქვს დასატევი. იმათი გამოცნობა, იმათი გაშიფრა არაა დიდი თავსამტრევი. ცოტაა ბიჭები ტყავში ვერ ეტევა, რადგანაც სიცოცხლით არიან სავსე, როცა მათ ვიხსენებ და ღვინოს მისხამენ, მე ჭიქას ბოლომდე ბოღმითაც ვავსებ. ისინი არ იყვნენ უბრალო ბიჭები. რა უყოთ, მწვერვალზე თუ კი ვერ ავიდენ, ფონი ვერ მოძებნეს ცხოვრების მორებში, ამიტომ ადგენდა ადრე წავიდნენ. იქნება ვიჩქარეთ ხელების დაბანა, იქნებ არ მივეცით გზაშარა. ისინი გაცვითა გარიყა თბილისმა, შალა და მაინც ვერ წაშალა.
კომპოზიტორმა ეს სიმღერა. ნიაზმა იმღერა ეს გედის სიმღერა. ეს ბედის სიმღერა, დედისთვის სიმღერა. დედა კალერიას და უფრო დიდ დედას თბილის პატიებად ხოვა, თუმცაღა არ ჰქონდა სული წაწმედილი არც დიდი ცოდვების გროვა. შენ, დედა ქალაქო, დედა თბილისო, იმ ბიჭსხომ შენასვი აიაზმა. ცოდვა თუ მიგიზღვის რაიმე ნიაზთან, პირიქით შეგინდოს ნიაზმა. ნიაზ დაგვარი ხარ? დიასავეც. დოდო აბაშიძე, შოთა სალუქვაძე, თენგიზ კეკელიძე, ბიზინა ავალიშვილი, რეზო თაბუკაშვილი, დათო ლეშქაშვილი, ესენი იყვნენ ჩვენი უბნის ქეთხუდები. ვერიდან მოსული ვერაზე ბრუნდები. ესენი იყვნენ ჩვენი უბნის თავები, ესენი იყვნენ ჩვენი უბნის პირველი ქუდები. და ამ ქუდზე კაცობას ჰქონდა თავის ბიბლია და სახარება. ღმერთმა შენ მოგცეს, რომ მე მქონდეს. ან კაი კაცი, საიდან ხარ, კაი ბიჭი თუ არიყავ? და ასე შემდეგ. თუ ამას ვერ ხვდები, ოი, როგორც ცდები, ტყვილად გამსარჯე და ტყვილად გაისარჯე, შენი გამარჯვებით მე არ დავმარცხდები, ჩემი დამარცხებით შენ ვერ გაიმარჯვებ. რა დღება? მოზარდ მაყურებელთა თეატრი ბაღბაღდევი. მოზარდის ადმინისტრატორ რობერტა სალამი. მეორე დორიან გრეის, ეს უბერებელი მარადი ჭაბუკი აკეთებს უკანსვლის რეის. მივესალმოთ მას. სოფლიოს იმშვიდი საოცრების შემდეგ, ხო, მერე ვიწამენ ბეის, რობერტა ტურაბოს შვენი სალამი, საოცრებაა დღეის. სცენაზე რობინ ჰუდს ხვები თამაშობდნენ, კარებში ის იყო ჰუდი. ბილეთს არ ვიღებდით, თავზე ხელს ვიღებდით, 1000 ტყუილის გუდით, ყელებს ვიღადრავით, შეშვებას ვითხოვდით, გარეთ კი დაძრწოდა ქარი, იქ სითბო გველოდა, ბავშვობა გველოდა, ვიხმობდა თეატრის ქნარი. ბავშვებო, გაჩერდით! მამილოცნი 1943 წელი. აბა, ერთმანეთს დაუგდოთ მური, ნუ შამძეს უჭრიტას. აბა, პირველი საცდელი სკოლა მეორე იარუსზე, მეორე საცდელი სკოლა მესამე იარუსზე, მე-18 სკოლა პირველ რიგიდან მე-18 რიგამდე. აბა, მე მაინტერესებს დღეს გოგოები უფრო მეტია თუ ბიჭები? აბა, გოგონებმა დაუკრათ ერთსულოვანი ტაში? არ ვარგა. აბა, ეხლა ბიჭებმა დაუკრათ ორსულოვანი ტაში? არ ვარგა. აბა, ეხლა ერთად? კარგია, ძალა ერთობაშია. ვინესროლა რომეოს დედას დასაჯდომად გლში რა გათქა? ახი არ არის მანდა მოვიდე და ეს პროგრამა ჩაგარტყა? მე შენი ფიზიკის მასალებელი როდი ვარ? გაჩერდი არუზე, ემ საჩი მოდი ვარ. კოშკი აგიგე ვარდის სულნელი აბაკურე თვარე ნაირად მოგარძვი ნამზე დაკიდე საღუ ჩემ შვილში და სინანული დავიოსე ამდენი რამე მოგარჩი ღიმილიც კი არ მალირსე ზასაბრალო ნასინანული დავიოსე ამდენი რამე მოგარსვი იმის კი არ მაღირსე
სტრადალ ჩვენზე წაში ადვიხადო გორცი სადაც მინდა ვარსულავები სიმღერებს ყველა მღერის მომღერალი ვის ახსოვს სიცოცხლეში ხსოვნას ელის სხვას არაფერს არ აკთხობს ამ მუქთა კომპოზიტორმა სულ მუქთა დაგვიდგრა ცისკრის ეს მთიები არ იქნებოდა ვერისუბნის მელოდიები არ ყოფილიყვნენ ვერისუბნის ვალოდიები ოდა ვალოდია მეგურიშვილსაც გაუმარჯოს ნამეტან დაგვიანებულ აზნაურსაც გახვრეტილი შაური რომდებოდა გახვრეტილ ჯიბეში არ დაეტოებდა იმ შაურსაც პირველ ჭირისუფალსა და პირველ ხინისუფალს არსად არ ვარგოდი თუ იმისოთ ან თბილისი რაა ჩემთვის უმეგურიშვილოთ ან მეგურიშვილი უთბილისოთ სულ ვალებში იყო ჩვენი ვალოდია სიმღერით ისტუმრებდა ვალებს სიმღერაში იღებდა, სიმღერაში ხარჯავდა, ვეღარ აუდიოდა ღალებს. მაშინდელი მევახშეც სულ სხვა კაცი იყო და სულაც არ გავდა გოფსექს, თორემ ამისთანა მევახშნეს და მედღე მეხვალეს ვინჩკვიანი მიუშვებდა გოფსზე. ხან პატიოსან სიტყვას უტოვებდა კონსტანტინოვიჩი, ხან გერაოთმი ქონდა გიტარა, ფულის წამოღება არ ავიწყდებოდა. ავიწყდებოდა მიტანა. ინჯიკას იყო სუმბატ აირაპეტიანი ბოლოს ამოუვიდა ხელში ბევრი უარი იმის სახლს შორიდან ერთხელაც ჩამიგდო ხელში ექშენი ზმაკაცი სატამე კარდო მიწამ ჩაპლაპაო თუ სამ ნუ კუტებად გოუთხარი სახსალამად კაძე მე დაბნეულობის გამო აბა აბა ეგეთები არ იყოს იცოდე რა დროს სიკვდილიაო ვალი გადიხადოს მერე კი ჯანდაბას თავში ყვაოფლიაო მაგრა აშუხურდა ექშენი ზმაკაცი ხელიდან წასულა სულო აკ ვინის სტიდნო ჩალადოე მალავეკო მერზავეს ისიკინ სულო გაკეტა ტაკნეთკი კაცი კუდება მეთკი კაცი ვარ მეცნი ტაკლი კაკლინი ტაკლიო ტაკლიმა კაკლიო ეხლა სადღაცომსო ბაკლი მაგას რა მოკლამსო რა ჭირიეცაო სრულად გამომკითხა ბოლოს დაებო
იцоცხლოს ოღონდაც ეგ ფული სადაც უნდა იქშონოს. გლანდები ამოჭრეს სახში წევს ჩემამზე მუთხარი მოულბეგული. ვა შენ მომზე ჩემ მომზე ე აფსოს რა ბიჭი როგორ უნდა დაშული? ის შული, რა შული, აგზია სუმბათამ. გლანდებში რაღაცა აურია. თავი ის იყო კაცი გააცენდა და გადაავისყდა შაურია. ამიტომ უკერავს სიკეთის მანტიებს სუმბათ სუმბათისეს თბილისელ რანტიეს. თამადის სადღეგრძელო ბოლოში არის. მოდით ჩვენს თამადას გაუმარჯოს ამ ხინის უფალმა, ამ ჭირის უფალმა ყველა სიტყვა უნდა მოუმარჯოს. ჩვენ სიმონიკას ხირტლაძეს დიდება. ქართული ენის თამადა მასწავლებელს იმისი სუფრა სიტყვა და პასუხი უდრიდა ერთ უმაღლეს სასწავლებელს. ჭიქაში როგორცა ფოკუსში შეყრიდა მზეს გარეთასა და შიგა მზეს, ისეც სადღეგრძელო სიტყოდა სიმონიკა, რომ ბულბულს დაცვამდა ჭიქაზე. ასეთი იყო ეს დიქტატურა თამადა დიქტატორის, ასეთი გული მზე, ენა მზე, სიტყვა მზე, თამადა არიყო ორი. რამდენი ცხონება შეთხოვა მაცხოვარს სოფლიო თამადა კვერთხმა, რამდენი ხინი და ჭირი გადიხადა აცხონა, აცხონა ღმერთმა. მე აქ ნასახელებ ხალხს არ ვასახელებ, მათზე უჩემოდაც ითქვა. ისე კი ვინა თქვა ამ ქუჩის სივიწრო, ან მისი სიმცირე ვინ თქვა? ამ ვიწრო ქუჩაზე ვერ შემოეტევა კომუნიზმი მუხრანმა, მაგრამ ის კი არ თქვა ეს რა ქუჩაო, ენამზემ და სიტყვა უგრანმა, ვისაც გულით უნდა დამხვდეს ამ ვიწროში. მე იმას უჩვენებ სეირს, წავიყვან ძველ სახლთან, უჩვენებ ძველ კარებს, სულაც რომ არა გავს დღეს, ამ ვიწრო კარიდან გავიდნენ სახელით სოფლიოს შემყრელი ძეები, ბატონი რევაზი, ბატონი თამაზი, ძმები გამყრელი ძეები, ორი ჭაბუკი აკადემიკოსი, ერთ ციცქნა სახლიდან. აბა, ეს ორი სხვაც ბევრი ვინ მოთვლის უყველას, სხვაც კარგად ეწევა ჭაპანს? იქნება არ ყოფნის ცარცის წრე ამობანს, სახელად დიდება ორის. კეისარმა რუბიკონი გადალახა და მიეციტო კეისარს კეისრისა. რამდენი სტიქცის წყალი, რამდენი გადალახარა, რამდენი ავითვალი გაისრისა. მოხლამდე მოხწდება ყველა რუბიკონი, ყველამდე რო ყავდეს მსგავსი რუბიკონი. მოდით განაქ გმირთა სულები ესვენა. Сулг мистам моеднат гекциот ეს ვერა. Та мимзидвелобис канони ვერისა თბილისის ამ თბილ და საძმო ვერისა. შენახარ ვენახი ისე შეგენახოთ, როგორაც ტახტი და გვირგვინი ერისა. გაგიმარჯო. თქვენს გულში ვზივართ და სულ წუხდით ამ ოქროს ხელიდან გაშვებას. ხარკს მუხთით ყველაზე დიდ მეფეს, მის უდიდესობას, მის უტკბილესობას, მის უგიჟესობას, მის უწმინდესობას, მის უტკბილესობას, ბაშობას. რითმით მქმნელები, მით რის მთქმელები არიან შენეს მითხარ, სად, როდის, რამ და როგორ შეგაწუხა? აი ეს არის კითხვა. იქნება აქ არც დაქტილ ჰეგზამეტრი, არც რითმი, არც რიტმია. შეგვინდოს უფალმა ასე გულის ძგერა ამ ლექსის არითმია. მე ბოდიშ მოვითხოვ ბინდისფერ წარსულთან, რაც არ გამახსენდა ამ წამს. ზოგჯერო სათქმელი უთქმელი ჯობია, სათქმელი უთქმელი არ მწამს. ყველას გაუმარჯოს, ვინც ხსოვნის ბურუსში ბჟუტავს და სევდის რძეს წველავს, ვინაც სიყმაწვილის ელვარე სანთლებში სულ სხვა ელვარებით ელავს, ვინც დაკვა აკვანში, ვინც აკვა აკვნიდან და ვინაც ჩვენ სულში ღელავს, ვინც კასობა მოკვცა და ზედ ტვირთი აკვდა, ყველას გაგიმარჯოთ, ყველას. სამშობლოს გრძნობა ყოველ ჩვენთაგანში.
ბავშვის საკუთარი სახლის საკუთარი ქუჩის ქალაქისა თუ სოფლის ხსოვნით იწება. ასე დამთავრდა ჩვენი პაემანი ვერაზე, უпростნურად კი დაიწყო. დრომიდის გვითვლის ნაბიჯებს და უკან აღარ ბრუნდება, ღმერთო მიეცი ამ ბიჭებს მეორედ მოსვლის უფლება. და აი მოვიდნენ, მეორედ მოვიდნენ ვერაზე ჩვენი შვილები და შვილიშვილები და ახალი პაემანი გამართეს სწორედ ჩვენ სკოლაში, ყოფილ მეშვიდე ვაჟთა და დღევანდელ 53 სკოლაში და მეგობრობის ხიდი გაზდეს ოკეანის გაღმა. წელს ვერელ ბიჭებს ვაცილებდი ფრონტზე. ზუსტად ისე როგორც ღიმილის ბიჭებშია. გვეყოფა. ცოტა. აზარში აი ასე გვეყოფა. ხიდისაური გამოსულა, ხიდისაური! თავფერია ბიჭო, თავფერი! ღინაგი არა, მზიარი ზეი! ხიდისაური ყურძენი! დავიმეთქი. ხო, რამის? Gel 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 მაშინ მე 14 წელს ვიყავი და ყველაფერი გუშინდელი დღესავით მახსოვს. ერთმა სათვალიანმა, გამხთარმა ბიჭმა ისეთი სადღეგრძელო თქვა, დღესაც გული მეკუმშება იმის გახსენებას. მოდით ბიჭებო, ჩვენ შორის იმ კაცს გამომარჯოს, რომელიც ყველაზე დიდხანს იცოცხლებს. ისეთ რატო უსვამ იმის სადღეგრძელოს? ის ყველაზე საცოდავი კაცია ჩვენ შორის. აბა როგორ უნდა დარჩეს და როგორ უნდა იყოს ბედნიერი უჩვენოდ? კავში იცოცხლოს. დარჩეს ამ ქვეყანაზე და თქვას ერთი ორი თბილი სიტყვა ჩვენზე. ეს მისი ვალეო. ბიჭები წავიდნენ, არც ერთი არ დაბრუნებულა. ის ბიჭი, რომელსაც დაუბარეს დარჩენილიყო ამ ქვეყანაზე და ეთქვა ერთი ორი თბილი სიტყვა მათზე, მიაღმოჩნდა და მე შეძლებს დაგვარად ვიხდი ჩემს ვალს.